ყველა ღონეს იხმარენ იმისათვის, რომ ახალი პატრიარქი ვინც იქნება, ავტორიტეტი არ მოიპოვოს. აი, ვინ და გარე ძალები, ვისაც ეკლესიისადმი მტრული განწყობა, იმიტომ რომ პატრიარქმა მოასწრო და ჰქონდა ავტორიტეტი, როდესაც ეს კამპანიები დაიწყო. ეცადნენ, ეჯიჯგინენ და ვერ დაანგრიენ ეს ავტორიტეტი. ახლა ეცდებიან, კაი, რომ თავიდანვე არ მიცენ ავტორიტეტი და ახლა მაგარი მზად უნდა იყოს ყველა ჭორებისა და ყველა ცილისწამებისათვის ახალი პატრიარქი. ვანისა და ბაღდათის მიტროპოლიტი მეტ კონკრეტიკას ერიდება. თუმცა მეუფე ანტონი ღიად ამბობს, რომ სუსის ფაილებმა მღვდელმთავრებს დისკომფორტი ნამდვილად შეუქმნა. ერთი ორჯერ რო გავიგე ჩემზე, ხო? გეფიცები, აი ვიტირე რა, როგორც აი როგორ ვიტირე, იცი, აი ისე დამწყდა გული, აი, რომ მერე მივეჩვიე. ჯერ ერთი იურიდიულად და ემათაც აბსოლუტურად პირადი ცხოვრება პირიქით მან დაარღვია, მართალიც რო იყოს, მან დაარღვია უჩივლებ. მაგი კი არა, აი იგიც არ გამიკვირდება სუსი, თუ მოიფიქრებს სიზმარში რა გესიზმება, ამახამ იმის იმასაც თუ მოიგონებს, არც იგი გამიკვირდება. გამიკეთონ რაღაცა ისეთი, რას ვფიქრობ, ფიქრებიც გამიკეთონ, ქე მაინც, იმიტომ რომ ხანდახან რო იმნაირი ფიქრები მომდის და რო ვიცი ვიღაცა ამ ფიქრებში არის, რა ვიფიქრებ იმასაც მეტ. მაკონტროლონ და იყვენ, თუ რამე მაქვს ლაღა გასაკეთებელი, არ გავაკეთებ ქე მაინც და უფრო.